შემდეგ კი კლავიშით იხსნება ჩვენს მიერ გახსნილი გვერდების მისამართების ჩამონათვალი, რომელიც გარკვეული პერიოდების მიხედვითაა მოწესრიგებული. ასე რომ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რა გვერდები ჰქონდათ გახსნილი თქვათ ორი კვირის წინ, ან თუნდაც ამ კვირის ორშაბათ დღეს. როგორც ხედავთ, თითოეული მათგანი წარმოადგენს ბმულს. ასე რომ თქვენ შეგიძლიათ გახსნათ თითოეული მათგანი და დაათვალიეროთ. ხოლო თუ თქვენ გახსნით ინტერნეტის პარამეტრებს, თქვენ შეგიძლიათ მივითითოთ, თუ რამდენი დღის ისტორია დაიმახსოვროს. ეს შეიძლება გააკეთოთ ზედა და ქვედა ისრის საშუალებით, შეიძლება ჩაწეროთ კლავიატურიდანაც. ასევე თქვენ შეგიძლიათ გაასუფთავოთ ისტორია Clear History კლავიშით. თუმცა შეგიძლიათ წაშალოთ თითოეული მისამართიც კონტექსტური მენიუს საშუალებით Delete ბრძანებით. ახლა კიდევ ერთხელ შევეხედოთ ინტერნეტის პარამეტრებში. აქედან თქვენ შეგიძლიათ წაშალოთ დროებითი ფაილები, რომლებსაც ჩვენს მიერ გახსნილი გვერდები ავტომატურად ქმნიან. Delete cookies კლავიშით და Delete files კლავიშით. თქვენ აგრეთვე შეგიძლიათ დაბეჭდოთ თქვენს მიერ გახსნილი გვერდი Print კლავიშით. თუმცა მანამდე შეგიძლიათ წინასწარ დაათვალიეროთ File menu-დან Print Preview ბრძანებით. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ დაიმახსოვროთ გახსნილი გვერდი კომპიუტერში File menu-დან Save as ბრძანებით. მიუთითეთ პაპკა, რომელშიც გინდათ დაიმახსოვროთ არჩეული გვერდი, ის შეიძლება ასევე არჩიოთ ჩამონათვალიდანაც. გალდეთ დაიმახსოვროთ My Document-ში. ასევე შეგიძლიათ მიუთითოთ სახელი, ან შეცვალოთ უკვე არსებული სახელი. და შემდეგ მიეცით ბრძანება Save. შემდგომში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს გვერდი ინტერნეტში შეუსვლელადაც. ასევე თქვენ შეგიძლიათ მონიშნოთ გვერდის რაიმე ნაწილი და დააკოპიროთ რომელიმე სხვა ფაილში თქვენთვის ცნობილი ნებისმიერი ხერხით, თუნდაც კონტექსტური მენიუს საშუალებით.